მომენტ. სათხარტ. ხო, ჩვენ ვართ სადაც ვიყავით სულ ვაკაჩავით ბიზნესმენებს. არ ვიცი საიდან მოაქვს ეს წარმოდგენები, რომ აქ ვიღაც ბიზნესმენს აკაჩავენ და ჩვენთან ზურას ეძახდნენ ხოლმე ნას და ზურაც არასოდეს არ ყოფილა მთავრობაში ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს. მას შემდეგ მივიდა პარტიაში, რაც ნაციონალური მოძრაობა უკვე ჩამოშორდა ხელისუფლებას. დანარჩენს რაც შეეხება, რომ თქვენც დააკვირდებოდით, რომ გარკვეული პერიოდულობით ამოიწევა ხოლმე ეს თემა, რომ ვიღაცები უნდა გაერთიანდნენ, იმიტომ რომ ძალა ერთობაში, ზოგადად ეს ლოზუნგი გვაქვს სულ ჩვენს გერბზეც ეს წერია. თუმცა საბოლოო დრო შევხედოთ სრულ სურას, მივხვდებით იმას, რომ ოპოზიციამ რაღაცნაირად თავის შეცდომაზე ვერაფერი ვერ ისწავლა, იმიტომ რომ ეს ერთიანობის ფორმულა იყო 20-20-შიც, იყო 20-21-შიც და საბოლოოდ ყველა, რომ უბრალოდ ერთად დავდგეთ რაღაც სურათისთვის, კარგი სურათი გამოდის, რომ ოპოზიციური პარტიები ერთად არიან. თუმცა ეს მაინც არ ნიშნავს იმას, რომ ბიზნესი მანშულს უგებს. ანუ კიდევ რაღაც ჭირდება ამ ერთობას იმის გარდა, რაც გავაკეთებთ. როგორც ეს სისტემა სწავლოს თავის შეცდომაზე, ისე უნდა ვისწავლოთ ჩვენც სამწუხაროდ. არა, მაგრამ მარტოც გამოდის დამოუკიდებელი ბრძოლა, აი ამ ეგრეთ წოდებული მესამე ძალის პოზიციონირებაზე პრეტენზიის მქონე პარტიებისგან. მესამე ძალი, მოდით ასე დავარქვათ. გამოდის აქ მარტო ბრძოლა 5%-იანი ბარიერის პირობებშიც. გირჩი ამ შემთხვევაში დროასთან არის პარტნიორულ თანამშრომლობაში ნორმალური არჩევანი საქართველოს მოქალაქეებისთვის. ეს არის ფორმულა. არა ყველა ერთად, მაგრამ პოტენციური პარტნიორები ერთად. ზოგადად გამარჯვების ფორმულა, ვინც გვეტყვის, რომ გამარჯვების ფორმულა არსებობს, ესე რტყული, არ არსებობს არანაირი კონკრეტული ფორმულა, რომელიც შეგვიძლია ყველა პოლიტიკურ პარტიას მოვარგოთ. არიან ადამიანები, რომლებიც გვეუბნებიან, რომ პარტიები ინდივიდუალურად უნდა გაძლიერდეს, მაგრამ ეს ხო გამოსავალი არის. ყველა მისის, რომ პარტია კი, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურად უნდა გაძლიერდეს. ჩვენთვის ეხა რაც მთავარი არის, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში თუ გაერთიანებას ვსაუბრობთ, ჯერ იმაზე უნდა ვისაუბროთ, რომ კონკრეტული სუბიექტი, რომელიც გაერთიანებაში შემოვა, უნდა იყოს რაღაცა იმის ღირს, რომ ანუ უნდა ვიცოდეთ, რომ მას მარტო ბრძოლა შეუძლია, მარტოც რაღაც საკეთეს, რომ გაერთიანებას არ შემატოს, ხო? უბრალოდ ყველა გაერთიანებისგან განსხვავებით, ეხლა რა გაერთიანების გაკეთებაც უნდათ, მაგას უნდა ქონდეს ერთი ძალიან მარტივი რაღაც, შინაარსი უნდა ქონდეს. ადრესი იყო თითქოს შინაარსი, თანხდებოდით, წერდით, კითხულობდით სასამართლოზე, რა ვიცი, იმდენი ვიჩხუბეთ პარტიებმა, რომ რაღაცა უნდა გაკეთებულიყო, წარმოდგენა არ მაქვს, ეხლა ეს დოკუმენტი სად არის, რომელზეც უამრავი ოფლი ვღარეთ. სინამდვილეში თუ ვინმე ვინმესთან გაერთიანდება და ვინმე ვინმესთან მუშაობას დაიწყებს, ეს უნდა გააკეთონ შინაარსის ირგვლივ. ჩვენ თუ გავერთიანდებით იმისთვის, რომ პარლამენტში მოხდეთ 5%-იანი ბარიერი გადავლახოთ, მე იქ ვიღაც რაღაც გააკეთოს. საბოლოოდ ყველა ხვდება, ადამიანები ხვდებიან, ამორჩეველებს სულები არ არის, ისინი გვიყურებენ და ხვდებიან, რომ ეს გაერთიანება არის ხელოვნური და საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანი თუ მხოლოდ ისე, რომ ბიზინა ივანიშვილი დავამარცხოთ, ამერე ქვას უთობია, არ გამოდის ეგრე. აი ბიზინა ივანიშვილის დამარცხების ფორმულა რა არის მაშინ? ბიზინა ივანიშვილის არ არის გაერთიანება ტექნიკური გაერთიანება. რატომ გასრო თქვა აი? რატომღაც რომ იცოდეთ ზუსტი ფორმულა, მაგრამ ხო, აი გაერთიანება თუ არ არის გამარჯვების ფორმულა? ბევრი ანუ წარმოიდგინეთ, ზოგადად არჩევნების ლეგიტიმაციას რა აყენებს ხოლმე ეს თქვენს, ანუ ჩვენი მთავარი პრობლემა რაც ესო, ყველა არჩევნებზე გვაქვს რაღაც პრობლემა, ვამბობთ რომ გააყალბეს, გაამრუდეს და ასე შემდეგ. მთავარი პრობლემა შეიძლება უამრავი რაღაცა იყოს. ერთი ის ხო დღეს რაზეც ქონდა კონფერენცია, რომ არჩევნები ყალდება და როგორ ყალდება და ქართულის ეს რომ დაამხეცავ ჭალებს ამ ყოლებს გაკეთება. მეორე მაგალითი შეგვიძლია ავიღოთ, რომ რამდენი ადამიანის გამოყვანა შეუძლია ქართულის ნებას მის პრაიმში, ანუ ყველაზე კარგ დროს რამდენი ადამიანი გამოუყარი, ხო, მაქსიმუმ 1.2 მილიონი. ოპოზიცია შეუძლია დაამობილიზოს და უშა 900,000 ადამიანი. თავის დროზე ბიზინა ივანიშვილს იფიქრა და მოიტანა ხმები, რომლებიც საერთოდ არ იყვნენ არჩევნებში ჩართული. დღეს ყავს სხვადასხვა გათვლებით 1 მილიონი ემიგრანტი და 55 საარჩევნო უბანი გვაქვს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ანუ მაგალითად ნიუ-იორკში არის 2 უბანი და 2-ვე ერთი და იგივე მისამართია. ანუ მილიონი ადამიანი და რომლებიც ფუსგვირიცხავენ ჩვენს ეკონომიკას ამუშავებენ, მათ გარეშე სამ დღეში გავქრებოდით ალბათ როგორც ქვეყანა და პური არ იქნებოდა მაღაზიებში, არ ვეკითხებით ვინ უნდა იყოს შემდეგი ხელისუფალი. ადამიანები თითქოს რომელიც ყველა ამბობს აი ამ ხალხს უნდა უზრუნავდეთ ჩვენი იმედას, არაფერს არ ვეკითხებით. 15-20,000 ადამიანი იღებს ხოლმე არჩევნებში მონაწილეობას. დანარჩენს არავის არაფერს არ ვეკითხებით. დღეს არის მაგალითად ერთი პროექტი, რომელსაც მუშაობენ, ეს არის ონლაინ ხმის მისცემის პროექტი. მეორე პროექტი გვაქვს მოფიქრებული, რომელზეც უბრალოდ ლეგალურად უარის თქმა არ შეუძლიათ, რომ ეს ადამიანები არჩევნებში ჩართოთ. ამის პრეზენტაცია შემდეგ კვირაში მოახდენ, თვითონ პროექტის მიზნებიდან გამომდინარე არ გვინდა რომ ჯერ მოიწოდოს. ეს არის შინაარსი, რაზეც არის ერთობა ემიგრანტების თემა, ფაქტობრივად ყველა ოპოზიციური პარტია იზიარებს კონკრეტულ. უბრალოდ ეს თუმცა მაინც პოლიტიკური ნების ამბავია, ხელისუფლების პოლიტიკური ნება. ეს როგორ რაღაცა ის მაგათ 4 ადამიანი. არა, ეს გაზიარება შინაარსური, ჩვენ ახლა ვართ 4 ადამიანი და ყველა ვერც ერთი ვერ უიტყვით, რომ სამართლიანი სასამართლო არ გვინდა. მაგრამ თუ დაიწყეთ ჯელობას, როგორ უნდა მივახდიოთ სამართლიანი სასამართლოს, აქ შეიძლება 4 სხვადასხვა გზა დაიბადოს. ანუ შინაარსი შეთანხმდება გულისხმობს,
რომ ვაჩვენოთ ადამიანებს, შენ როცა ამ ხელისუფლებას შეცვლი, გავიგეთ, რომ ქართულიც უნდა ცუდა, შეუძლებელია ქვეყანაში, სადაც 10-დან 8 ადამიანს ევროპა და ამერიკა მოსწონს, მოსწონეთ პოლიტიკური ძალა, რომელიც ზედიზედ მეოთხეჯერ მოდის ხელისუფლებაში. ყველა მიცის, რომ არ შე აზერბაიჯანი ხო არა ვართ, ბელორუსი ხო არა ვართ, ყველას უნდა რომ ესენი არ მოითვა. ჩვენ როცა შევალთ პარლამენტში, რას გავაკეთეთ, რა იქნება პირველი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი, რატომ უნდა ვიყო მე დარწმუნ, ანუ ჩემი ამომრჩეველი რატომ უნდა იყოს დარწმუნ იმაში, რომ ჩემს გვერდით ვიღას რო დგას, ის დაუჭერს ხალხს ჩემს ინიციატივას. შეიძლება თქვა, რომ ქონდათ საერთო შინაარსი ლელოსთან, მოდით დავიწყოთ მათ ინიციატივაზე საუბარი. საერთო შინაარსის შექმნა შეიძლება, რა თქმა უნდა, კომპრომისები დაჭირდება ორივე მხრიდან. პირდაპირ გეუბნებით, რომ 1000 ლარიანი პენსია არ არის თემა, რომელსაც ჩვენ ხელს მოვაწერთ პირველი წითელი ხაზით. ხო, ამას შეგვიძლია ჩვენ გუში ვიხსენებდით 950 ლარზე შეიძლება პაატა ბურჭულაძესთან და ჩვენი გაერთიანება არ იყო. ზოგადად თქვენ არ იყავით მაშინ, მაგრამ თქვენი გუნდის და საშინელი გაერთიანებები. ხო, ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, რადგან ამბობთ, რომ საშინელი გამოცდილება იყო, ეს უფრო მეტი სიფრთხილის საფუ ძველი იქნება თუ არა მომავალში. აი ლელოსთან რამდენად გაქვთ მართლაც, აი ახლა ერთ-ერთი მაგალითი დაასახელეთ ხო? პენსიები თუნდაც. რამდენად იპოვით საერთო ენას და რამდენად აუხსნით ამას თქვენ სამომრჩეველს, რომელიც მაშინ ბურჭულაძის შემთხვევაში გაბრაზდა გულწრფელად. კი, ნებისმიერ შემთხვევაში პირველ რიგში შევთანხმდეთ, რომ ბურჭულაძესთან გაერთიანება იყო აბსოლუტურად იდიოტური ნაბიჯი, ვინც გადადგა თავის დროს და როგორც გადადგა და საბოლოო ზურა გერჩი ჯაფარიძე იყო მაშინ. ხო, არტო არ იყო, მაგრამ მაინც დანარჩენს რაც შეეხება, ყველაფერი არის ახსნადი, თუ იქნება შინაარსის იყო ჩვენ ამ ჩვენ სამომრჩეველს ესმის ყველაფერი, ის არის რაც არის ლოგიკური, რაც არის შინაარსიანი. ლელოსთან შეთანხმების დროს მოგვიწევს ბერ კომპრომისზე წასვლა ისე როგორც ჩვენ და მათაც, მაგრამ შინაარსზე შეთანხმება შეიძლება გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის პოლიტიკური პარტია, რომელიც რუსულ რეჟიმთან არ თანამშრომლობს და გვაქვს საერთო პირველადი მიზანი, რაც არის ბიზნესმენების შეხება. კონკრეტულ თემებს ჩამოთვლით და გააგრძელეთ, ეს იყო საინტერესო, რომ 1000 ლარიან პენსიაზე ვერ შეთანხმდებით. კიდევ და წარმოაჩენ შეთანხმებით. შეიძლება მათ რაღაც სოციალურ პოლიტიკას ვერ შეთანხმდებით. მე ხა კარგად არ ვიცი თავიდან ბოლომდე ლელოს message box-ი და მაინც და მაინც რას პირდებიან ადამიანებს, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უფრო მემარჯვენე პოლიტიკური პარტია ვართ და ისინი სადღაც ცენტრისკენ მარცხნივ მოძრაობენ, შეიძლება ბევრ რამეზე ვერ შეთანხმდეთ. ხო, თუმცა იდეების გარდა კიდევ აი მაგალითად იყოს პერსონებზე, ფიგურებზე, პოლიტიკურ ლიდერებზე აქცენტიც, რომ რამდენად ჯდება თქვენს იმიჯში, მაგალითად მამუკა ხაზარაძე ცხენზე ამხედრებული, ან მასსა და პაატა ბურჭულაძე შორის დიდი განსხვავებაა. პაატას ბევრად კარგი ხმა აქვს, როგორც ის არის, თვითონ მამუკას ღერის, მაგრამ ანუ საბოლოო როგორც ასე ვთქვათ, პერსონაჟი თქვენი, ასე ვთქვათ, ხედვების თქვენი იმიჯის ირგვლივ ჯდება ეს ერთ კონტექსტში. არ მამალი კაპიტალისტი მომდი ასე ვთქვით, ანუ მარჯვენე პოლიტიკური პარტიისთვის კაპიტალი. ხო, უბრალოდ ესე პერსონაჟებად არ განხილავთ. გონია რომ ნებისმიერ სხვა სიტუაციის პოლიტიკოსებიც ყავს პარტიაში ვთქვით. ბრავლად. ნებისმიერ სხვა სიტუაციაში, სადაც მართლა პოლიტიკა კეთდება, სადაც მართლა შეგვიძლია რეალური პოლიტიკის კეთება მინიმუმ დებატებით და რაღაც იდეების ჯახით, ეს ვიღაც პერსონაჟების განხილვა გაერთიანებაში იქნებოდა მართლა რაღაც მოტანი. დღეს შემთთვის მნიშვნელოვანია დავი, ანუ ჯერ შინაარსზე შეუთანხმდე და მერე დავიჯერო, რომ მე როცა პარლამენტში ან თუ პარლამენტში ჩვენი გუნდი მოხდება, ის ჩვენთან ერთად ისეთივე ენთუზიაზმით რაღაცა იბრძოლებს იმ იდეების გატანაზე, რომლებსაც ერთად შევთანხმდით, როგორც ეხა იბრძვიან მაგალითად 1000 ლარიანი პენსიის ყველგან ჩაკვეთებას. აი ბორის, თუ შეთანხმდებით ამ შინაარსზე, შემდეგ უკვე როგორ უნდა მოხდეს ეს გაერთიანება? ანუ ეს იქნება ერთისის ქვეშ, სარჩელოსის ფორმირება როგორ უნდა მოხდეს, პარიტეტი იქნება კოლევების მიხედვით, მხარდაჭერის მიხედვით პარტიების, თუ აი როგორ იქნება ეს, როგორ წარმოვიდგენია? ანუ ლოგიკური იქნება, რომ კოლევების მიხედვით შეთანხმდნენ ადამიანები, როგორ დააფორმირებენ ერთიან სიას, იმიტომ რომ სხვა საშუალება ამ ხელისუფლებამ ოპოზიციურ პარტიას უბრალოდ გაერთიანების მეტი არ დაუტოვა, თუმცა როცა ამაზე ვსაუბრობთ, ანუ ყველას უნდა ესმოდეს, რომ ძალიან ჰიპოთეტურად ვსაუბრობ, დღეს არ განიხილება ამგვარი დისკუსია, არ მიმდინარეობს, ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი გზა, თუმცა უფრო ბევრი ვარიანტია, როცა ესეთი რაღაცები არ გამოდის. ეს ქართულად შეიძლება შეუძლია ამის კატალიზატორი იყოს კარგი, როცა კიდევ ერთ იდიოტობას გააკეთებდნენ, როგორც აკეთებდნენ ხოლმე წარსულში. საბოლოო ჯამში ჯერ ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ გქონდეს ძალა, თუ იქნება ნებისმიერი გაერთიანება, ამ გაერთიანებაში რომ სიტყვა გვეთქმოდეს და კოალიციური ხელისუფლების შემთხვევაში რომ ჩვენ ვიყოთ ადამიანები, რომლის გარეშეც რეფორმებს ვერ ჩაატარებენ და ჩვენთან მოვიდნენ სავაჭრო რაღაცეებზე, თუ არ იქნება გაერთიანება, მინიმუმ ჩვენის გვეცოდინებ, რომ ჩვენ საკეძლიერები ვართ და რაღაცებს მოახერხებთ ამ ქვეყანაში. შეიძლება აუცილებლად ისევ იმ თემას უნდა მიუბრუნდე, აი რა იქნება ის თემები, რომელიც თქვენ სამომრჩეველს, თქვენნაირ ადამიანებს, ვისაც მოსწონს მაგალითად სუსტან თქვენი აქცია, როცა მანქანები დალეწეთ.
აი რა იქნება ის თემები, ვისაც ამ პერფორმანსის პარალელურად მამუკა ხაზარაძესთან გაერთიანების იდეა მოეწონება. ანუ მამუკა ხაზარაძესთან გაერთიანების იდეა თუ ერთ პარტიაში გავერთიანდებით და მამუკა ხაზარაძესთან ჩვენი ერთობა გამოიწვევს იმას, რომ ჩვენაზე ცაუბროთ მაგალითად მცირე მთავრობაზე, დაბალგადასახადებზე, იმაზე, რომ ამ ქვეყანაში ჰალსტუხიანი და ანაფორიანი ხალხი არ უნდა გვიწყვეტეს, როგორ ვიცხოვროთ, რა არის კარგი და რა არის ცუდი. ამ პრინციპებზე თუ უარს ვიტყვით მამუკა ხაზარაძესთან კონკრეტული არჩევნებისთვის ერთობის და შემდეგ კოალიციური მთავრობის შექმნის გამო, რა თქმა უნდა არ მოეწონებათ, ლეგიტიმურად არ მოეწონებათ და გვაგინებენ და ღირსებიც ვიქნებით. ანუ ხალსტუხი უნდა მოიხსნას მამუკა ხაზარაძე. არა, მამუკა ხაზარაძე არ მიგულისხმენ ხალსტუხენ ხალში, მიგულისხმენ ის პარლამენტარები, რომლებიც ცდილობენ, რომ ჩვენი ცხოვრების ნებისმიერ ასპექტი დაარეგულირონ და გვითხრან, რა ვიცი, რა უნდა ჭამოთ და ჯიბეში რა უნდა გვედოს, მაგრამ ამას რო თავიდავანებოთ, თუ ეს გაერთიანება იქნება ტექნიკური შინაარსიდან ერთად, ანუ კონკრეტული რაღაც წარმოიდგინეთ, ჩვენ შეიძლება რამოდენიმე პოლიტიკური პარტია შეთანხმდეს, თქვა, რომ ამ საკითხებზე შეთანხმდით, თუ იქნება კოალიციური მთავრობა, მაგალითად სასამართლო რეფორმა ჩავატარებთ და სხვა რაღაც ეკონომიკური რეფორმა ჩავატარებთ, მეტი თავისუფლება იქნება. ასე შემდეგ ამას გაიგებს თქვენი ამომრჩეველი, ასე თქვენი ამომრჩეველი გონია, რომ ამას ნამდვილად გაიგებს, მაგრამ შეიძლება ღია და გულშველად ყველა ადამიანმა თქვას, მათ შორის პოლიტიკური პარტიის წევრებმა, რომ ხო არის საკითხები, რაზეც ვერ შეთანხმდით და ჯანსაღ პოლიტიკურ პროცესს დაუტოვოთ ამ საკითხებზე, შემდეგ პარლამენტში მუშაობა. აი თუ ეს მოხდა და თუ აქვთ ამის მზაობა, ერთადერთი გზა რომ მე ხა ვიცი 20-20 წელსაც ვიყავი ერთობის მონაწილე, 20-21-ჩიც ვიყავი და ერთმუნეთ, რომ ამის გარეშე ფიზიკურად არ ხვდება ხალხი, როცა ჩვენ ერთად ვართ და გვიყურებენ, ხვდებიან, რომ ეს არ არის ბუნებრივი რაღაც. მოკლედ ეს ადრე საუბრობდით ზუსტად ამ ვიდეო რგოლზე ჩვენს ეთერში და თქვით, რომ იშლება ეს და შესაძლო უფრო მეტი ადამიანი დაეტიოს, როგორც ჩანს ეს თქვენი პროგნოზი გაგრძელდება. თქვენი ამომრჩეულისთვის მინდა მეორე გირჩი ეკითხოთ ამ შემთხვევაში, ორი გირჩი დაახლოებით თანაბარი რეიტინგით კვლევებში. ეს არის თუ არა დამაბნეველი თქვენი ამომრჩეულისთვის? აქვს ამას შესაძლოა კონდეს პაინც გარკვეული გავლენა შედეგზე ორს გავს დასახელებას ბიბლიოთეკაში? ჩემს ამომრჩეველზე ზოგადად მაღალი წარმოდგენის ვარ ხოლმე, ასე რომ მგონია, რომ რაღაცნაირად ამაში გაერკვევი, ან კი არის დაბნევის ფაქტორი, როცა არსებობს ორი მარინე და ორივე ფერაზე და რაღაცა ყველას მამის სახელის ერთი აქვს, მან შეიძლება რომ წერილი არასდროს მისამართზე მიიტანონ, თუმცა სწორი მარკეტინგის შემთხვევაში მგონია, რომ ამ დაბნევულობას აღმოფხვით და ადამიანები რაღაცნაირად გაერკვევიან, რომელი გირჩი რომელი. კი ბატონო, ბრო იდეების და შინაარსის მსგავსებაც არის ხო? იდეების და შინაარსის მსგავსება რა თქმა უნდა არის, ამ შემთხვევაში სახელების და გვარების გამო უნდა მოგცენ მეტად გვარი, აი სოციალურ კვლევებს ამაც აჩვენებს ხომ, რომ მსგავსი არის მხარდაჭერა გაყოფილი ამ სეგმენტის ხმები. ხო, ერთი და იგივე იდეოლოგიის წარმომადგენელია ორივე პარტია, არის კლასიკური ლიბერალიზმის მიმდევარი, შესაბამისად მათ რო ერთნაირი იდეები აქვთ, რა თქმა უნდა ეს ისედაც აშკარაა, თუმცა განსხვავებული ხედვები და განსხვავებული სტრატეგიები გვაქვს სხვადასხვა ნაწილში, ასე რომ აი ამის წარმოჩენით შეგვიძლია რომ ეს დაბნელობა წარმოიქმნას. მადლობა ბორის, ჩელე, ყურუა, გირჩი, მეტი, თავისუფლებიდან პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს და